შუადღემში დაბისა ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში რეგიონული სიახლეების დროა ეთერშია თოქშოუ კახეთის საათი მეკი ჟურნალისტი ილია მარხოფლიშვილი ვარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ლაგოდეხის გამგებელი ასე რომ განსაკუთრებით ყურადღებით უნდა გვისმინონ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის და მისი სოფლების მაცხოვრებლებმა და მათ ასევე შეუძლიათ დიალოგში შემოგვიერთნენ დარეკონ სტუდიაში ნომერზე 03-222-3885 კითხვა დაუსვან ლაგოდეხის გამგებელს მიიღონ სასურველი პასუხები ან მათთვის საინტერესო საკითხზე ხმა მიაწოდინონ რაიონის გამგებელს ეს 2-3 წუთში იქნება მანამდე კი მოკლედ ნახოთ ახალი ამბები კახეთის საათს უყურებთ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სახელმწიფო კუბილთან ხის თაღლითურად დაუფლების მცდელობის ბრალდებით შპს ბარაკას დირექტორი ამირან ზურაბაშვილი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით გამოძიები დადგენილია რომ ბრალდებული 2015 წლის რთველის მიმდინარეობის პერიოდში დიდი ოდენობით მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით მოქალაქეებისგან ყურძენს იბარებდა და მიღება ჩაბარების აქტებში თვითნებურად უთითებდა ჩაბარებული ყურძნის გაზრდის რაოდენობას, რითაც ზრდიდა მოქალაქეზე გასაცემის სახელმწიფო სუბსიდიის ოდენობას. გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 194 მუხლის მესამე ნაწილის ბ-ქ პუნქტით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე ბექა გონაშვილმა თანამდებობა დატოვა, როგორც გონაშვილმა განაცხადა, ეს გადაწყვეტილება უცხოეთიდან შემოყვანილი ცხვრის რეექსპორტის და ადგილობრივი ცხვრის რეალიზაციის პრობლემების გამო მიიღო. მისი თქმით, არაერთი თხოვნის მიუხედავად ამ პროცესში ხელისუფლება არ ჩაერთო. ბექა გონაშვილი საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციას 2010 წლიდან ხელმძღვანელობდა. დედოფლისწყაროს გამგეობამ 8 ვაკანტურ პოზიციაზე კონკურსი გამოაცხადა დაინტერესებულ პირებს რეგისტრაციის გავლა საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდზე HR.gov.gi 29 ნოემბრამდე შეუძლიათ. ვაკანტურ ადგილებზე ხელფასი 320-დან 980 ლარამდე მერყეობს კონკურსის 3 ეტაპს, საბუთების გადარჩევას, ტესტირებას და გასაუბრებას მოიცავს. საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის ტესტები 60 კითხვით არის განსაზღვრული, რომელიც მოიცავს კონსტიტუციას, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსს, საჯარო სამსახურის შესახებ კანონს, ევროპულ ქარტიას, ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსს და ასე შემდეგ. კონკურსანტებმა მესამე ეტაპზე გასასვლელად 51%-იანი ბარიერი უნდა გადალახონ. დღეს ადრეული ქორწინება გოგონებზე ძალადობა ამ ლოზუნგით თელავში თეატრის წინ საპროტესტო აქცია გამართება აქცია ქალთა მოძრაობის ორგანიზებით 9:00 უნდა დაიწყოს თელავის გარდა ადრეულ ქორწინებას თბილისში კანცელარიის წინაც გააპროტესტებენ ქალთა მოძრაობის ორგანიზებით აქცია 20:00-ზე დაიწყება ოფიციალური ინფორმაციით 2014-2014 წლებში საქართველოში 19 კლასამდე სწავლა 5000-მდე გოგონამ შეწყვიტა. საგარეჯოს კულტურის სახლში საგარეჯოს მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით და სანდრო ახმეტელის სახელობის სახელმწიფო თეატრის მხარდაჭერით გამართა საქველმოქმედო სპექტაკლი შემოსული თანხა სრულად გადაეცემა ავტოკატასტროფის შედეგად მძიმედ დაშავებულ ამირან ახვერდაშვილს, რომელსაც ძვირადღირებული მკურნალობა ესაჭიროება სოფელ წყაროსთავში მცხოვრებ ამირან ახვერდაშვილს შემთხვა ავტოსაგზაო შემთხვევა. ასეთი იყო მოკლედ ახალი ამბები, დაგვველოდეთ ჩვენ კვლავ ეთერში ვართ.
ეთერშია თოქშოუ კახეთის საათი. მე კი ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ლაგოდეხის გამგებელი კახა ჯამბურია და გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია. შუადღე მშვიდობისა, დიდი მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმრები რო ხართ. წინა კვირას ჰქონდა თოქშოუ კახეთის საათის ერთწლიანი შემაჯამებელი გადაცემა, სადაც ვისაუბრეთ კარგ რესპონდენტებზე და ცუდ რესპონდენტებზე, ნუ ცუდი იმ გაგებით, ვინც როგორ თანამშრომლობს მედიასთან. და ახლაც მინდა გავიმეორო და წინა გადაცემაშიც სტუმრის სტატუსით ვიყავი ამ გადაცემაში და თქვი გამოვყავი ის გამგებლები, რომლებიც განსაკუთრებით აქტიურად თანამშრომლობენ ჩვენს თოქშოუსთან და მათ შორის ერთ-ერთ აქტიურ გამგებლებს შორის ხართ თქვენც და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამისთვის. თუმცა სამწუხაროდ არიან რიგი გამგებლები კახეთში, რომლებიც გარკვეულწილად ვერ აქტიურობენ ან საერთოდ არ თანამშრომლობენ ჩვენთან. პირველ რიგში ბატონო კახა, თქვენგან მინდა დავიწყოთ, წლის ბოლო არის და ჯერ ბიუჯეტზე მინდა კითხოთ, როგორია ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებელი, რამდენად კარგად შემოვიდა ის შემოსულობები, რაც იყო დაგეგმილი ლაგოდეხის ბიუჯეტში? მოგესალმებით ბატონო ილია, მივესალმები მაყურებლებს. მადლობა პირველ რიგში მიხადოთ მოწვევისთვის. ავიც ჩვენ როდესაც არსებობს საშუალება და გავხდით ხოლმე თქვენ ეთერის საშუალება, რომ მოგვიწვიოთ ხოლმე, არაზოს უარს არ ვიძახით, პირიქით ჩვენ გახსნილები ვართ, იმიტომ რომ იგივე მოსახლეობამაც უნდა იცოდეს, ინფორმაცია უნდა ქონდეს, თუ რა ხდება მუნიციპალიტეტში და რას ვაპირებთ. ამისთვის საუკეთესო საშუალებაა, რა თქმა უნდა, მედია, რომელს მეშვეობითაც მათ ინფორმაციას ვაწოდებთ და მადლობა, რომ აღნიშნეთ, რომ თქვენთან თანამშრომლობა ჩვენ ნაყოფიერი გვაქვს და ასე ვთქვათ, კარგად თანამშრომლობთ. რაც შეეხება ახლა თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას, მინდა აღნიშნო, რომ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის შემოსულობებში, ასე ვთქვათ, წარმატებულად მიგვდის საქმე, დაახლოებით 80%-ზე მეტი გვაქვს უკვე შემოსულობა. ძირითადად 15 ნოემბრის შემდგომ არის ხოლმე კიდე დამატებითი შემოსულობები, რომლებსაც ველოდებით და დარწმუნებული ვარ, რომ წლის ბოლოსკენ 100%-იანი შესრულება გვექნება ბიუჯეტის. და შესაბამისად ეს შესრულება აისახება ასევე იმ დაგეგმილ პროექტებში, რომლებიც წლის დასაწყისში ჩვენ დავგეგმეთ ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ასევე შენატანები ჰქონდა ჩვენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და სხვადასხვა ფონდებთან მიერ წამოწყებულ პროექტებში და აქ არანაირი შეფეხერება არ გვექნება და წლის ბოლომდე, რაც ჰქონდა დაგეგმილი, ყველაფერს ასე ვთქვათ, გავალთ დაგეგმისამებრ და შესრულებაც იქნება 100%-იანი. ჩვენ თქვენსავით, როგორც თქვენ წარადგინეთ ანგარიში რამოდენიმე ხნის წინ, იცი თქვენ, რომ კოდექსით დაგვევალა უკვე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებს ანგარიშის წარდგენა მოსახლეობისთვის. შარშან წარვადგინე ანგარიში მოსახლეობის წინაშე, ეს იყო კინოთეატრ ლაგოდეხში არსებულ კინოთეატრ სინემაში, მაგრამ შარშანდელიდან განსხვავებით წელს ცოტა სხვა ფორმატით განვაკეთეთ ეს. შარშან თუ უმეტესწილად ჩვენი თანამშრომლები ესწრებოდნენ ამ ანგარიშის წარდგენას, წელს უკვე თითეული სოფლიდან მყავდნენ 3-4 კაცი მინიმუმ წარმოდგენილი, ის აქტიური მოქალაქეები, რომლებიც სოფლებში არიან და რომელთაც აინტერესებდათ ინფორმაცია მუნიციპალიტეტში განხორციელებულ საქმიანობაზე, და დაახლოებით 400 კაცი ესწრებოდა ამ ანგარიშის წარდგენას, სადაც სლაიდური სახით ქონდა საუბარი იმ პროექტებზე, რომლებიც განხორციელდა მუნიციპალიტეტში, როგორც რეგიონალური პროექტებიდან, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტიდან, სოფლის ხარდაჭერის პროგრამიდან. ასევე ქონდა საუბარი სამინისტროების მიერ განხორციელებულ პროექტებზე, ეს გაშე ხებოდა სკოლების სარემონტო სამუშაოების და სხვას, და ასევე ჩვენ და ასე ვთქვათ, დონორებიდან მოზიდულ პროექტებზე, რომელიც განხორციელდა მუნიციპალიტეტში. ასევე ქონდა მცირეოდენი ფილმი, ჩვენ ქონდა ამაზე გადაღებული სვაჩვენე დაახლოებით 10 წუთიანი, და ასევე იყო კითხვა-პასუხის რეჟიმი, ნებისმიერ მოქალაქეს შეეძლო დამსწრე საზოგადოებას დაესვა შეკითხვა, რაზეც გავეცით პასუხი, და ვფიქრობ ესეთი ანგარიშის ფორმა ჩემი აზრით იგივე მოქალაქეებისთვისაც, შემდგომ საუბრები იყო თუ რომ მისაღები იყო,
და კმაყოფილი დარჩა თვითონ მოსახლეობაც და იმ კითხვებზე, რაც მათ გააჩნდათ, გავეცით ამომძურავად პასუხები. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ლაგოდეხის გამგებელი კახა ჯამბურია და გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია. ჩვენ ღია ეთერში ვართ, პირდაპირ ეთერის რეჟიმში. მუშაობს ჩვენთან ტელეფონის ნომერი 0322-388-5. ლაგოდეხის და მისი სოფლების მაცხოვრებლებს შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, კითხვა დაუსვათ თქვენი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებს და მიიღოთ საინტერესო კითხვებზე პასუხები, ან თქვენი პრობლემა მიაწოდოთ ხელისუფლებას. ასევე მოქმედებს ჩვენთან სიახლეა SMS ნომერი, შეგიძლიათ გამოგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 95501 და თქვენი მოსაზრება მოძრავი სტრიქონის სახით პირდაპირ ეთერში გაივლის. ველოდებით თქვენს აქტიურობას, შეგახსენებთ 0322-388-5-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო კახა, პირველ რიგში ასევე მინდა სოფლის პროგრამებით დავიწყოთ. უკვე თუ დასრულდა სოფლის პროგრამების სამუშაოები, რა ეტაპზე არის? კი ბატონო, მე წამოღებული მაქვს ის სია, რომელიც სოფლის მხარდაჭერის პროგრამით იყო. ჯამში 74 პროექტი იყო დაგეგმილი, საიდანაც დარჩენილი გვაქვს სულ 6 პროექტი, რომელიც სულ მალე დაახლოებით დეკემბრის 15 რიცხვებამდე ყველა პროექტი დასრულდება და ყველა პროექტი უკვე ექსპლუატაციაში იქნება მიღებული და ასე ვთქვათ, ამ კუთხით არანაირი პრობლემა არ გვაქვს. 6 პროექტია, რომელიც უკვე ზოგი 70, ზოგი 80, ზოგი 80%-ითაა შესრულებული და 15 დეკემბრამდე ყველა მათგანი დასრულდება. აქ ძირითადად იცი თქვენ, რომ სოფლებში კრებები იმართება და კრებებზე მოსახლეობა ესება და თვითონ განსაზღვრავენ იმ პრიორიტეტს, თუ რა უნდათ რომ გაკეთდეს. ჩვენ მაქსიმალურად, მეც, ბატონი გიორგიც, ყველა ჩემი მოადგილე ვიყავით ასე ვთქვათ ამ კრებებზე დავესარით და ჩვენ ქონდა საშუალება იმისი, რომ როდესაც მოსახლეობა აყენებდა 2-3 პრიორიტეტს, იქიდან ზოგი დაგვეფინანსებია სოფლის მხარდაჭერის პროგრამით, ზოგი ადგილობრივი ბიუჯეტიდან. წელს როგორც არაზოს ადგილობრივი ბიუჯეტიდან ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს დაფინანსებული და ის მტკივნეული პრობლემები, რომლებსაც ვერ ვაგვარებდით სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან, მეტი თანხა ჭირდებოდა ან ვერ განსაზღვრეს მოსახლეობამ და ორივეს გადააჭრა სურდათ, ჩვენ ვაძლევდით მაგის საშუალებას და უკვე ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხდებოდა იმ პრიორიტეტული პრობლემების დაფინანსება. ძირითადად რა სახის სამუშაოები არის? ძირითადად აქ არის სასმელწყლის მაგისტრალების გაყვანა, არის ჭაბურღილების გაკეთება, არის საბავშვო ბაღების შეკეთება, არის გარეგანათებების მოწყობა, მინი სტადიონების მოწყობა, არის შიდაგზების რეაბილიტაცია, ზოგან ნაწილობრივ, ზოგან ასფალტო-ბეტონის საფარით გააჩნია თანხა, თუ რაზე გწოდებოდა და როგორ კეთდებოდა. სკვერების მოწყობა, სავარგულებამდე მისასვლელი გზების შეკეთება და ძირითადად ესეთი სახის, ასე ვთქვათ, პრობლემები იყო და მიხარია მე ის, რომ იგივე საბავშვო ბაღებზეც თანხდებოდა სოფელი. იცით თქვენ, რომ საბავშვო ბაღები ჩვენთვის პრიორიტეტია და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა საბავშვო ბაღი ქონდეს მოწესრიგებული. მინა აღნიშნო, რომ სულ ახლახანს იყო ასე ვთქვათ ის სამსახური, რომელიც სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს არ მოწმებს ბაღებში თუ რა მდგომარეობაშია და ლაგოდეხზე ველოდებით, რომ საკმაოდ კაი დასკვნა დაიდება, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად ყველა მათი რჩევა იქნებოდა თუ რეკომენდაცია გავითვალისწინეთ, როგორც ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე სწავლის კუთხით ბავშვების მიმართ და ასევე იმ საჭირო ინვენტარი რაც ხო ყველაფერს ვცდილობთ, რომ შევიძინოთ, თათა საბავშვო ბაღებში ბავშვებისთვის იყოს ის პირობები შექმნილი, რომელიც მათ აღზრდას უფრო ხელს შეუწყობს. რაც შეეხება კვებას, ბოლო ხანს თუ გაუმჯობესდა კვების საკითხი, ან იგივე საბავშვო ბაღის თანამშრომელთა ხელფასების საკითხი, აი რა წინსვლა იყო ამ ბოლო წლის განმავლობაში?
საბავშვო ბაღებში კვება ჩვენ მინდა აღვნიშნო რომ საქართველოში ალბათ ყველა მუნიციპალიტეტებთან შედარებით ერთ-ერთი საუკეთესო კვება არის ჩვენ ბაღებში რაციონი საკმაოდ კარგია ამას ყველა აღნიშნავს ვინც მობრძანდება და ნახულობს ხოლმე კვების კუთხით ასე ვთქვა თვითონ მშობლებიც საკმაოდ დიდ კმაყოფილებას გამოხატავენ და ამ კუთხით, რა ვიცი, ვფიქრობ, რომ საკმაოდ კაი სიტუაცია ჩვენ ბაღებში. რაც შეეხება ხელფასებს, მე დაგეთანხმებით, საკმაოდ რთულია, როდესაც ბავშვი, მე თვითონაც ორი ბიჭი მყავს, ერთი ბაღში დადიოდა წელს პირველ კლასში მივიდა და მანამდე ბაღში როდესაც დადიოდა და მე დამყავდა პირადად, ხედავდი თუ რაოდენ დიდი შრომა უწევდათ აღუზრდელებს, რომლებიც მთელ დღის განმავლობაში ამდენ ბავშვთან არიან და არაკლებენ, ასე ვთქვათ, არც ცოდნის თვალსაზრისით და არც მოწესრიგებულობის თვალსაზრისით საკმაოდ კარგად არის ჩვენ ბაღებში ეს სიტუაცია და არის საკმაოდ დაბალი ანაზღაურება, რომელიც ადგილზე მომუშავე პერსონალს აქვს. ჩვენ ახლა გეგმავთ მომავალი წლის ბიუჯეტს, სადაც ჩვენი სურვილია, რომ მათ, ასე ვთქვათ, გაუზარდოთ სახელფასო ფონდი, მაგრამ მე ამას დანამდვილებით ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ამ ბიუჯეტის პროექტის გავლის ეტაპზე ვარ და თუ ჩვენ რამე საშუალება გამოგვიჩნდა იმისი, რომ რაღაცა კუთხით მოუმატოთ მათ ხელფასები, აუცილებლად ამას გავითვალისწინებთ, რადგან ვიმეორებ, რომ ერთ-ერთი, რა ვიცი, აი ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც თელ შრომას და თავიანთ მონდომებას აქცევენ ამ საქმეში და ხელფასი კიდე საკმაოდ დაბალი აქვთ. და აუცილებლად ვნავიზუნოთ მათ ხელფასების მატებაზე. ეს წელს იქნება, შუა წელში იქნება თუ მომავალ წელს, ეს აუცილებლად დასაწყები გვაქვს. დიახ, ლაგოდეხის მიმდინარე ამბებზე და დაგეგმილ პროექტებზე საუბრობთ. გადაცემის სტუმრები კი არიან ლაგოდეხის გამგებელი კახა ჯამბურია და გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია და ჩვენ პირდაპირ ეთერში გვაქვს სატელეფონო ნომერი, სადაც შეუძლია მოსახლეობას დაგვიკავშირდეს, კითხვა დაუსვას გამგებელს. 03-2283-805-ია ჩვენი ტელეფონი, ღია ეთერში ვართ, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ დიალოგში. მას შემდეგ, რაც უფასო გახდა საბავშვო ბაღები, სავარაუდოდ კონტინგენტიც თქვენთანაც გაიზრდებოდა. რამდენად საკმარისი იყო, ვთქვათ, შესაბამისი ოთახები ან საბავშვო ბაღის პერსონალი ამისთვის, თუ მოხდა ასევე შტატების ზრდის საკითხიც? კი ბატონო, ბავშვთა რაოდენობამ გაიზარდა საკმაოდ, დაახლოებით 250 ბავშვზე მეტი მოვიდა უკვე საბავშვო ბაღებში. რა თქმა უნდა, თანდათანობით ეს რაოდენობა შეიძლება კიდე უფრო გაგვიზარდოს, იმიტომ რომ ოდესაც შენ აუმჯობესებს სერვის, ოდესაც პირობებს უქმნი უკეთეს, როგორც ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე კვების კუთხით, ასევე მიდის გადამზადება, იგივე თითეული თანამშრომლის საბავშვო ბაღში, ასევე ლიტერატურით არიან აღჭურვილი ჩვენი მასწავლებლები, ვინც არიან საბავშვო ბაღებში, რათა მოახდინონ ბავშვების, ასე ვთქვათ, უკეთესი სწავლება. ამ კუთხით, როდესაც მოსახლეობა ამას ყველაფერს ხედავს, ყველანი ცდილობენ, რომ მოიყვანონ საბავშვო ბაღებში თავიანთი შვილები და ეს რაოდენობა თანდათანობით გვესდება. რა თქმა უნდა, შესაბამისად ჩვენ ვზდით ბიუჯეტს, რომელიც საბავშვო ბაღების დაფინანსებას უნდა მოხმარდეს და ამ კუთხით ვფიქრობ, რომ საკმაოდ კაი სიტუაცია გვექმნება. პრობლემა საკმაოდ ბევრი იყო, როდესაც მე გავხდი გამგებელი, ჩავეჭიდეთ ამ პრობლემების მოგვარებას. ძირითადად ეს იყო ინფრასტრუქტურული პრობლემები, იყო რამოდენიმე ადგილზე, როდესაც მოსახლეობას საბავშვო ბაღებში ცოტა შორს მანძილზე უწევდათ ბავშვების წაყვანა. მაგალითისთვის აფენს მოვიყვან, სადაც ახლა ჩვენ ვაშენებთ საბავშვო ბაღს და ნოლიდან დავიწყეთ ამ საბავშვო ბაღის მშენებლობა და მომავალი წლის დასაწყისში ამ საბავშვო ბაღს გავხსნით უკვე და უკვე მოქალაქეებს ექნება საშუალება, რომ იმ საბავშვო ბაღში ატარონ ბავშვი და არატარონ სიტყვაზე 4 ზარი შემოვიდა ბატონო კახა, მოუსმინოთ მაყურებელს, გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. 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 გისმენთ.
ქვეთან ასეთ შეკითხვა მაქვს. და ლაგოდეხის ელგაპანელებს რო გაყვანილობა და რამე თქვენ გეხედათ თუ არა რომ ასეთი პრობლემა არის ვარდისუბნიდან დაწყებული მშვიდობიანი საკობო ჰერეთის კარი ზის ერთ ფიდეზე. თუ სადმე რაღაც პროდეი გაწყდა და ესე იგი ჩაქრა სადღაც ჩუქი მთლიანი სოფლები იჩიშება. არ შეიძლება რომ ის ფიდერები რა თქმა უნდა დააწერენ სხვადასხვა ადგილებზე ერთი რამდენი მე აი ეს პრობლემა არის ამ სოფლებში. დიახ, მადლობა ზარისთვის. 0322-388-5 ჩვენი ტელეფონის ნომერი და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ თქვენს დასვათ შეკითხვები ლაგოდეხის გარშემო. უპასუხოთ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ადგილობრივი ელექტრომომარაგება ახლა პირდაპირ თვითმმართველობის კომპეტენცია და ჩვენ კომპეტენციას არ წარმოადგენს, მაგრამ ჩვენთვის კარგად ნაცნობია ეს პრობლემა. მართლაც მასია, ის ზონა მცირე დაზიანების შემთხვევაშიც კი მთლიანად ის ზონა ითიშება, რომელზეც ბატონი საუბრობდა, ეს არის ვარდისუბანის და შესაბამისად ჭიაურის თემები და აუცილებელია და ჩვენ ეს საკითხი უკვე დაყენებული გვაქვს გაერთიანებული ელექტროქსელების კომპანიის წინაშე, რომ მოხდეს იქ ისეთი მოწყობა თვითონ სისტემის, რომ შესაძლებელი იყოს ცალკეული სოფლების გათიშვა დაზიანების შემთხვევაში და არ მოხდეს მთლიანი ზონის გათიშვა. შესაბამისად ეს საკითხი დაყენებულია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში ეს საკითხი მოგვარებული იქნება, რამოდენიმეჯერ ქონა ამაზე საუბარი და ჩვენ მივიღეთ პირობა ამისი, რომ ეს პრობლემა მოსახლეობას აღარ ექნება უახლოეს მომავალში. მუნიციპალიტეტს არ ეხება, თუმცა როგორც რაიონის ხელმძღვანელები ალბათ რა გარკვეულწილად ფლობთ ინფორმაციას. თუ მოხდა ამ ბოლო წლებში თქვათ ბოძების ან ელექტროსადენების გამოცვლა, რეაბილიტაცია რომელიმე სოფელში მაინც? კი, რა თქმა უნდა, ახლა ამ ბოლოსაც ჩვენ აქტიურად ვთანამშრომლობთ და თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ არ არსებობს ის პრობლემა ადგილზე, რომელიც ჩვენამდე არ მოდის და ჩვენ არ ვინტერესდებოდეთ. პირიქით, ჩვენ პროაქტიულები ვართ ამ კუთხით და ვცდილობთ ყველა პრობლემა, რომელიც მოსახლეობიდან მოდის, არ დავყოთ იმაზე, თუ ჩვენი კომპეტენცია თუ არ არის ჩვენი კომპეტენცია. ამ საკითხებს შესაბამის სტრუქტურებთან და შესაბამის სამსახურებთან ვაყენებთ და განსაკუთრებით სასიამოვნო ასაღნიშნია, რომ ზუსტად იმ თემში, იმ ზონაზე, რომელზეც ახლა საუბრობთ, ჭიაურის ზონაზე და ჰერეთის კარში, დაყენდა ორი ახალი ფიდერი და ფაქტიურად ასობით ოჯახს გაუმჯობეს და დენის მიწოდების ხარისხი, იმიტომ რომ საკმაოდ დაბალი დენი იყო და წლების ფაქტიურად ათეული წლებია, რაც იქ ელექტროტექნიკა არ მუშაობს, აი საყოფაც ცხოვრებო ტექნიკა, როგორც არის მაცივარი კონდენსიონერი, სარეცხის მანქანა და ასე შემდეგ, აი საყოფაც ცხოვრებო დანიშნულების ტექნიკას ოჯახში ვერ ხმარობდნენ და შესაბამისად აი ეს პრობლემა მოუგვარდათ ადგილობრივ მოსახლეობას, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია, ვფიქრობ და საკმაოდ გაუიოლებს მათ ყოველდღიურ საქმიანობას. დიახ, 0322-388-5 ჩვენი ტელეფონი და ლაგოდეხის შესახებ საუბრობთ პირდაპირ ეთერში. არაერთი სტიქია იყო ამ ზაფხულს კახეთში, განსაკუთრებით დაზარალდა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი და მათ შორის ერთ-ერთი სიტყვა იყო ძალიან არნახული, შეიძლება ასე ითქვას, რომელმაც განსაკუთრებით დააზარალა მაცხოვრებლები. იყო რაღაც პრეტენზიებიც, რომ თქვა თუ ხარისხოთ შეკეთ და თუ ახადეს ჭერები და მერე ხელახლა დააგეს, შეაკეთეს ეს სახურავები. ამ წუთას თუ შეიძლება ითქვას, რომ სტიქიის ზარალი სრულად არის უკვე აღმოფხვრილი, თუ რა სურათი გვაქვს ამ კუთხით? კი ბატონო, მოგახსენებთ, ლაგოდეხში წელს ქონა ორი სტიქია. ერთი იყო 20 აგვისტოს სტიქია, სადაც მოვიდა სეტყვა, საკმაოდ დიდი სეტყვა იყო და რამოდენიმე სოფელი მოიცვა ამან, და ასევე იყო ქარიშხალი, რომელიც უკვე 12 სექტემბერს მოხდა. ორივე სტიქიაზე მყისიერი რეაგირება მოყვა საქართველოს მთავრობის მიერ. ჩვენ გავაგზავნეთ წერილები და ასე ვთქვათ, წინასწარ გავთვალეთ თუ რომელი სახლები იყო დაზიანებული და რა იყო შესაკეთებელი. მთავრობამ ამაზე თანხები გამოგვიყო, დაახლოებით 2 მილიონ ლარზე ოდნავ მეტი თანხა დაიხარჯა სტიქიაზე ლაგოდეხში და ჩვენ ასე ვთქვათ მოახდინეთ იმ კომპანიების თან ხელშეკრულებების გაფორმება, ვისაც უკვე მერე სტიქიის შედეგები უნდა აღმოეფხვრა და ამ ეტაპისთვის ეს დასრულებულია, ანუ 809 სახლია ჯამში გადახურული. არის ასე ვთქვათ
ზოგი ნაწილობრივ გადაიხურა, ზოგი კიდე მთლიანად გადაიხურა, იქ სადაც 50%-ზე მეტად იყო დაზიანებული იმ საცხოვრებელ სახლებს 100%-ით უკვე თუნუქით იხურებოდა, ხოლო დანარჩენი, სადაც 50%-ზე ნაკლები იყო, უკვე შეკეთება მიმდინარეობდა ან შიფერით, ან იგივე თუნუქით. რა თქმა უნდა, უცბად ეს ვერ მოხდებოდა, ამაზე ჩვენ რამოდენიმე თვე დაგვჭირდა, მაგრამ მთელი მუნიციპალიტეტის გამგეობა თავისი შემადგენლობით, ასევე გუბერნატორი თავისი წარმომადგენლებთან ერთად, ასევე სამინისტროსი, ასევე კანცელარიის თანამშრომლები, ბატონ გიორგი ამაშუკელი არაერთხელ იყო ჩამოსული და ფეხდაფეხ მოვიარე თითეული სახლი, ფეხდაფეხ ნახეთ თუ სად იყო, რა იყო დაზიანებული და ფიქრობ, რომ საკმაოდ სწრაფად და კარგად შევძელით ჩვენ ამ სტიქის შედეგების, ასე ვთქვათ, აღმოფხვრა. იყო ფაქტები, რომ ვთქვათ, დაფარებული სახურავი ხელახლა გამოდის. კი ბატონო, ესეთი შემთხვევა. ესეთი შემთხვევა ჰქონდა, ანუ თავიდან როდესაც დავიწყეთ, ჩვენ ვცდილობდით, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოგვეხდინა ეს ყველაფერი. მშენებელმა დაუშვა შეცდომა, მოახდინა ისეთი ფართის დახურება, ანუ სახლიც დაახურა და ეზოში, ასე ვთქვათ, დამხმარე ნაგებობაც, რომელიც არ ქონა გათვალისწინებული და შემდგომ ადგილზე ჩვენ ესო ვნახეთ, მოახდინეთ ამაზე რეაგირება. ერთეული შემთხვევები იყო და მასიური სახე. არა, არა, ეს იყო რა, სულ რამოდენიმე 2-3 შემთხვევა იყო და მაშინათვე ადგილზე ვნახეთ ეს ყველაფერი და აღმოიფხვრა ეს შემთხვევები, რათა ის მასალა, რაც ჭირდებოდა. თითქოს უხარისხო დაეფარა და ამიტომ მოხდა. არა, არა, აქ იყო, აქ არ იყო გათვალისწინებული იმ ფართის დაფარება, მაგრამ როგორც კი ვნახეთ, რომ ეს შემთხვევა იყო, მაშინათვე, ასე ვთქვათ, აღმოფხვარით ეს შემთხვევა და შემდგომ უკვე ჩვეულებრივად, როგორც იყო დაგეგმილი, ისე განხორციელდა, იყო შემდგომ უკვე წვიმები წამოვიდა, როდესაც უკვე ჩვენ სულ 2-3 ადგილას ჰქონდა ისეთ შემთხვევა, რომ წყალი ჩამოვიდა, მაგრამ ის ძალიან უმნიშვნელო იყო, შეკეთდა და არსად ესეთი პრობლემა არ აგვაქვს, რომ უხარისხოდ ყოფილიყო გაკეთებული პირიქით, ჩემი აზრით, საკმაოდ ხარისხიანად, კარგადაა ყველაფერი გაკეთებული და ღმერთმა აღარ დაგავაჭიროს მომავალში ანალოგიური შედეგების აღმოფხვრა. მაგრამ მადლობა მინდა მოუხადო საქართველოს მთავრობას, მადლობა გუბერნიას, ყველამ ჩვენ ერთობლივად საკმაოდ დიდი მუშაობა გავწიეთ, მაგრამ ეს სტიქიის შედეგები საკმაოდ ხარისხიანა და დროულად აღმოფხვარით. 0322388805 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, შეგიძლია დაგვიკავშირდეთ და კითხვა დასვათ ლაგოდეხის შესახებ, ასევე SMS ნომერია 95501. მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ წელს რა პროექტები დაფინანსდა ან რა შეიძლება იგეგმებოდეს სამომავლოდ? გისმენთ. თუმცა ზარია და შემდეგ უპასუხოთ, გისმენთ. ალო, გამარჯობა, შემოგევლე. დია. ერთადერთი შეკითხვა მაქვს, შეკითხვები ბევრი მაქვს, მაგრამ ყველაზე საინტერესო ჩვენთვის, მოსკოვის პროსპექტზე აშენდა უზარმაზარი საბავშვო ბაღი, დიდი ლამაზი მშვენიერი, სექტემბერში უკვე მზად იყო. ამის გამო მშობლებმა ზოგმა საერთოდ არ მიიყვანა 2 კილომეტრზე დავათრევთ ამ ბავშვებს. რატომ აღარ იხსნება საინტერესოა? ზოგმა არ მიიყვანა იმის იმედზე, რომ აი გაიხსნება და აქ მივიყვანთ. აი ძალიან მაინტერესებს ამაზე. ეს თბილისის ზარი იყო სავარაუდოდ, მოსკოვის პროსპექტზე საბავშვო ბაღს გულისხმობდა, თუმცა ჩვენს ეთერს უნდა მიადევნოთ თვალყური, როდესაც თბილისის რომელიმე შესაბამისი პირი იქნება სტუმრად, მაშინ შეგიძლიათ დავსვათ იგივე შეკითხვა, ამაზე ჩვენი რესპონდენტები ვერ გაქცემენ პასუხს. ჩვენ კი გავაგრძელოთ, ლაგოდეხის ხელმძღვანელი პირები არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები და საუბრობთ ლაგოდეხზე, ასე რომ კარგი იქნება თუ მხოლოდ ლაგოდეხიდან დაგვირეკავენ ჩვენი მსმენელები. 0322388805-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი და მუნიციპალურ ფონდზე საუბრობდით,
Rada finans da cel. Yeah, municipaluri gamitarebis fondi ari qvelaze msqvili donori fondi, romelits kharjavs tanxebs municipalitetebis problemebtan mimartebashi. Bolo 4-5 tselia municipalitets arkonia municipaluri gamitarebis fondis dafinanseba da lagodexshi zalyan seriozul problemats tsarmuadgenda. Tsodniskari tela pataragoris damakavshirebeli gzis problema. Aksaketxi ukavshirdeba imas rom es gza ukavshirdeba adgilobriu bazars, sadats titkmis mteli municipalitetis soklebidan miaqt sasoplo-sameurneo produktsia da ik xteba misi gasageba, es gza sakmaot dazianebuli iqo, sakmaot mzime mdgomareobashi, garda imisa is distributorebi romelsats gaakt sasoplo-sameurneo produktsia, isenits ki ar shedioden am dazianebuli gzis shemtkhovashi am soklebshi da sakmaot mzime problemas tsarmoadgenda es monagzis es monakveti, romelits sakmaot didi ari 6 kilometrze metia და შესაბამისად მუნიციპალურ განვითარების ფონდში ჩვენს მიერ წარდგენილი იქნა პროექტი ამ გზის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, სანიაური არხების მოწყობასთან დაკავშირებით ამ გზის პარალელურად და შესაბამისად სასიხარულოა ის, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ მოხდა ამ პრობლემის გათავისება და დაფინანსება, ეს არის დაახლოებით 2.700.000 თანხაზე გამოცხადდა, მერე ტენდერის შედეგად რაღაც თანხა დააკლდა, თუმცა ძალიანად ზეა ამ წუთას. ტენდერში გამარჯვებული ყავს და ფაქტიურად უკვე დაწყებულია გზის სამუშაოები, თუმცა ახლა სეზონი არ არის იმისა, რომ აქტიური სამუშაოები იქნას დაწყებული, თუმცა გაზაფხულიდან უკვე ეს პროექტი თავიდან ბოლომდეა დაიწყება და სრულად დასრულდება ზაფხულში უკვე. ზარს გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა. ალო, გამარჯობათ. დიახ. მე მივესალმები ლაგოდეხის რაიონის ხელმძღვანელებს. დიახ. მე მაქვს ორი შეკითხვა. ბოლოს როდის დასრულდება? შეიძლება ითქვას 50 წლის განმავლობაში ლაგოდეხელები ნორმალურ წყალს რო არასვამენ და ლაგოდეხი მიაქვს წყალს. ეგ ერთი. და მეორე. აი ეს ცენტრალურ ცენტრში რო ჩამოდის მდინარე, ლაგოდეხის მდინარე ქვია, ხო სწორია? აი მაგ მდინარეს ბოლოს და ბოლოს როდის მოუხერხებთ ელემენტარულად, აი თუნდაც ცოტა ხოლმე ძალიან მცირე რემონტს. რას გავს, კაცო? ის ცენტრი რო გააკეთეთ და გონიათ რომ ხალხი იქ უნდა მიიყვანოთ, როცა ვიღაცა ჩამოდის ლაგოდეხის სანახავად, ეს არაფერს არ ნიშნავს. ისინი გადიან და ხედავენ როგორი არის სხვა ადგილებიც, რას გავს, სინათლე არ არის და არაფერი არ არის, როგორც თო ცენს გასცილდები. ძალიან გთხოვთ ამას ყურადღებით მიაქციეთ, კაცო. მით უმეტეს მე თქვენ სათითავად გიცნობ თქვენ მშობლებს ძალიან დიდ პატივს აქცემ. მე 80 წელს მეტანებული კაცი ვარ და არ მინდა ახლა ჩამოგისახელოთ ვინ არის, სხვა რო არაფერი, ჩემი მასწავლებელი შვილის შვილი ხარ, შვილის მეუღლე შვილი ხარ, ხო შენა? აი პატიცემულო გამგებელო და ძალიან გთხოვ რომ ყურადღება მიაქციო რაიონს რა. მადლობა ზარისთვის. 0322-388-5 ჩვენი ტელეფონი და 15 წუთი გრჩება და იაქტიურეთ ლაგოდეხელებმა დაგვიკავშირდით. კი ბატონო, ორივე პრობლემაზე შემილია უთხრა მსმენელს, რომ იცის თვითონაც ალბათ ქალაქში ხორციელდება საკმაოდ მასშტაბური პროექტი, რომელიც არის სასმენწყლის პრობლემის მოგვარებაზე, დაახლოებით 9 მილიონამდე იხარჯება ამ პროექტის განხორციელებაზე, რომლის მიხედვითაც გამოიცვლება მთლიანად მაგისტრალები, როგორც ქალაქ ლაგოდეხში, ასევე რაჭის უბანში და შრომა კავშირში და გელათის ნაწილში. და ასევე ასე ვთქვათ დავითიანში და მოხდება ასევე სათავე ნაგებობის რეაბილიტაცია, მოხდება ჭაბურღილების დარტყმა ნაწილის, რომლის მიხედვითაც ლაგოდეხი ორ ნაწილად გაიყოფა და ორივე ნაწილს მიეწოდება როგორც სადრენაჟე სასმენწყალი, ასევე ჭაბურღილებიდან, როდესაც უკვე თუ ცუდი ამინდი იქნება მაგ პერიოდში იქიდან იქნება. გამარჯობა. ალო, გამარჯობა. დიახ. მოესალმებით. გამარჯობა. ბაკალოკა. მოესალმებით. ჩაგერიან დაგაწუხებთ. დიახ. საიდან? სასმენის წყლის პრობლემა აქვს. შეფერებები ბევრი იყო, მაგრამ რა ვიცი, აღეხება და ეტა როდის გვეხება. სოფელი რო გაიმეოროთ, რომელი სოფლიდან რეკავთ? სოფელი ჩადუნიანი. ჩადუნიანი. ახალი ჩაბოვილი რო დაეთქა. დიახ.
მანდ მეორე მხარეს საერთოდ აი წალი არ ყოფილა არც როდის. კი ბატონო. ერთი აუჯახია. კი ბატონო, ვიცი. მადლობა. მოკლედ ქალაქში ეს პროექტი 2 წლის განმავლობაში განხორციელდება და მომავალ წლის ბოლოსკენ დასრულდება და იმედი მაქვს მე რომ ქალაქს თავისი აი ამ ჩამოთვლილი სოფლებით ეს პრობლემა აღარ შეაწუხებს მის მოსახლეობას, ეს ზუსტად მაგისთვის კეთდება და ამ ხელა თანხა ზუსტად მაგიტომ იხარჯება. რა შეეხება ცენტრალურ ასე ვთქვათ ლაგოდეხის ცენტრში ჩამომავალ არხზე, ამაზე ეს ეკუთვნის მელიორაციის სამსახურს, ამაზე ჩვენ დავაყენეთ საკითხი შესაბამის სამინისტროსთან, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის სამინისტრო და მიღწეულია შეთანხმება, რომ მომავალ წლის განმავლობაში ამ არხის ასე ვთქვათ რეაბილიტაცია მოხდება, ცოტა ძვირიждება მილიონ ლარზე, ცოტა მეტი იждება ამ არხის რეაბილიტაცია და ვერ მოახერხე ჩვენ წელს ამის გაკეთება, მაგრამ მელიორაციის სამსახური ამას სავარაუდოდ მომავალ წელს უკვე განახორციელებს. რა შეეხება ზარს ჩადუნიანზე, ჩადუნიანზე ვიცით, ჩვენ დავარტყით ჭაბურღილი, რომლის მიხედვითაც ნაწილს მიეწოდა სასმელი წყალი, ხოლო შემდგომ ვიცი, რომ გზის მეორე მხარეს არის დაახლოებით 8-დან 10 ოჯახამდე, რომელსაც ასევე სურს სასმელი წყლის მიღება და წლების განმავლობაში არ ქონიათ მათ სასმელი წყალი, ასევე ამ ჭაბურღილის გაყოლებაზეც არის ოჯახები, რომელთაც უნდათ რომ აქედან მიიღონ წყალი. ჩვენ დავოვალეთ შესაბამის სამსახურებს, რომლებიც ადგილზე იყვნენ ჩამოსულები, კიდევ ერთხელ ჩამოვლენ, კარგად ამას გაზომავენ, შეგედგება დეფექტური აქტი, პროექტს გავაკეთებთ და ადგილობრივი ბიუჯეტიდან დავაფინანსებთ და ეს პრობლემა სულ მალე მოგიგვარდებათ იქ მაცხოვრებლებს. მუნიციპალურ ფონდიდან მხოლოდ ერთ პროექტზე მოვასწარით, კიდე რომ განვარცოთ ეს საკითხი, სხვა რა საკითხები იყო? მე მინდა საერთო ჯამში ვთქვა, რომ 2015 წელი ცხან ჩვენ საუბრობდით გამგებლის ანგარიშზე, გამგეობის მიერ გაწეულ საქმიანობაზე, ბიუჯეტზე და 2015 წელი მართლაც უპრეცედენტო იყო ლაგოდეხის მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტი დაფინანსდა, 120 პროექტზე მეტის განხორციელება შეძლო უშუალოდ მუნიციპალიტეტმა და ამას ემატება კიდე ის პროექტები, რომელიც ჩვენ კოორდინირებულად ვაყენებთ საკითხებს სხვადასხვა სამინისტროებთან და უწყებებთან ერთად და მათთან თანამშრომლობით ხორციელდება უკვე კიდე რამოდენიმე მსხვილი პროექტი, მათ შორის კახამ უკვე აღნიშნა, რომ ეს არის სოფლების გაზიფიცირება, 24 სოფლის გაზიფიცირება და ისეთი სოფლების, რომელშიც არასდროს არ ყოფილა ჯერ გაზი შესული და 24 სოფლის ასობით მოსახლეს უგვარდება ეს პრობლემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ორი იუსტიციის სახლის, მათ შორის საზოგადოებრივი ცენტრი კაბალში და ქალაქში არსებული იუსტიციის სახლის პრობლემის მოგვარება, ეს 9 მილიონიანი პროექტი, რომელიც წყლის სასმელი წყლის პრობლემას მოუგვარებს ქალაქში მაცხოვრებელ საზოგადოებას, არის 16 ბაღის საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, რომელიც თქვით, და უამრავი სასმელი წყლის თუ სხვადასხვა სახის პრობლემები, რომლებიც ეტაპობრივად მოგვარდა 2015 წელს და ეს მართლა უპრეცედენტო შემთხვევაა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტისთვის, ფაქტურად 4-5 წლის გასაკეთებელი გაკეთდა ერთ წელიწადში და 25 მილიონზე მეტი თანხა დაიხარჯა ამ მიმართულებით და საკმაოდ დიდი გარღვევაა, მე ვფიქრობ, ამასთან მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიყვანებთ ყველა იმ დონორ ორგანიზაციების საშუალებებს, რომლებიც არის, მაგალითად მუნიციპალური განვითარების ფონდი ვახსენეთ, რეგიონალური განვითარების ფონდი და გარდა ამისა უამრავი სხვა ის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც თანამშრომლობენ ჩვენთან და ჩვენ ვცდილობთ, რომ ისინი დავაინტერესოთ ლაგოდეხით და შემოვიყვანოთ ეს ინვესტიცია, რომელიც ლაგოდეხში უნდა დაიხარჯოს და ასეთიც მრავალი პროექტია, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია დაწვრილებით ვისაუბროთ. მაგალითად ეს არის წითელი ჯვარი, მწვანეების ორგანიზაცია, რომელიც თანადაფინანსებით საკმაოდ ბევრ პროექტებში შემოდის, არის KIA International-ის პროექტი, რომელიც 1,250,000-ია და შესაბამისად მიმართულია სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, ამ მიმართულებით მცირე გრანტების გაცემაზე და სტრატეგიული განვითარების პროგრამების დადებაზე მუნიციპალიტეტში, სადაც მოსახლეობის ჩართულობა იქნება საკმაოდ დიდი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს იაპონიის საელჩოში წარდგენილი პროექტი, რომელიც ბაღების რეაბილიტაციას გულისხმობს, ევროკავშირის პროექტებში საკმაოდ აქტიურად ვერთვებით და ეხლა აზერბაიჯანთან თანამშრომლობით გვინდა რამოდენიმე პროექტის გაკეთება. მოკლედ ამის თემის თქმა მინდა, რომ საკმაოდ ბევრი დონორთან და საკმაოდ ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციასთან აგვაქვს შეხება და 2015 წელს საკმაოდ ბევრი პროექტი განხორციელდა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში, მართლა უპრეცედენტოდ მეტი და საკმაოდ ბევრია დაგეგმილი, რომელზეც
ცალკე შეიძლება საუბარი. დიახ, 0-3-2-2-3-8-5-ია ჩვენი ნომერი და რამდენიმე წუთი გრჩება კიდევ, შეგიძლია დაგვიკავშირდეთ სტუდიის ნომერზე, ლაგოდეხის ხელმძღვანელი პირები პასუხობენ ჩვენს შეკითხვებს. სტიქიაზე საუბრობდით და მინდა კითხოთ, პრევენციისთვის მუნიციპალიტეტი რას აკეთებს, თუნდაც სანიაღვრე სისტემების მდინარეების კალაპოტების გაწმენდის კუთხით, ან რა სამუშაოები ტარდება? ჩვენ შარშან ასევე სტიქია იყო ჩვენთან მუნიციპალიტეტში და იყო წყალდიდობა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სოფლებში და სხვადასხვა მოქალაქეებს და არა მარტო მოქალაქეებს, არამედ ქუჩებსაც კი ემუქრება ამ მდინარეები მომავალში წალეკვით. ამაზე ჩვენ გავაკეთეთ დეფექტური აქტები, გავაკეთეთ პროექტები და ეხა დღე-დღეზე უკვე უნდა წარვადგინოთ რეგიონალური განვითარების სამინისტროში, რათა მოხდეს ამ ადგილებზე ჯებირების გაკეთება დამბებს რო ვეძახით, რათა დავიცვათ მოქალაქეები და ის უბნები იმ მომავალში უკვე წყალდიდობისგან, რათა არ მოხდეს მათი ოჯახების დანგრევა სახლების და არ მოხდეს, ასე ვთქვათ, მათი სავარგულებისკენ მისასვლელი გზებიც წალეკვა და სავარგულების დაცვაც. ამაზე წარმოადგენ დაახლოებით 1 მილიონ ლარამდეა საუბარი ამ პროექტებზე. გარდა ამისა ჩვენ ყავს, ასე ვთქვათ, ტექნიკა, რომელიც კამაცოს ტიპის ტრაქტორია, რომელიცაც ყოველდღიურად ვიყენებ ჩვენ და ამ ტექნიკით ჩვენ ვასუფთავებ მდინარეების კალაპოტებს, რათა მოახტინოთ, ასე ვთქვათ, ხელოვნური ჯებირებს ვაკეთებთ იმ ღორღისგან, რომელიც მდინარედან ამოგვაქვს, რათა არ მოხდეს წალეკვა. იგივე მაგალითად ისთვის მინდა ვთქვა, რომ შარშან მაგალითად იგივე დაახლოებით 600 მეტრიანი მონაკვეთი გავაკეთეთ სოფელ ცოდნის კარში და როდესაც ეს წყალდიდობები იყო, ზუსტად მაგ ჯებირის დამსახურება იყო, რომ დავიცავით ის სოფელი, ასე ვთქვათ, მდინარის გადავარდნისგან. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გარდა მაგისა საკმაოდ საშიში მდინარეები გვაქვს, ლაგოდეხის და შრომისხევი, ანუ არის მდინარეების კალაპოტი გადავსებული და ქალაქს საკმაოდ დიდი საფრთხე ემუქრება ამისგან. ჩვენ ჩამოვიყვანეთ ექსპერტები როგორც რეგიონალური სამინისტროდან, ასევე გარემოს დაცვის სამინისტროდან, პრობლემაც დაგვიდეს დასკვნები, რომ ნომერ პირველ ხარისხის საშროებად მიიჩნიეს და ამ დასკვნების საფუძველზე ჩვენ წარვადგენთ უკვე საქართველოს მთავრობაზე და გარემოს დაცვის სამინისტროში ამ ინფორმაციას, რათა მოხდეს რეაგირება, რათა გასუფთავდეს ამ მდინარეების კალაპოტები და ისეთ ადგილებში, სადაც საჭიროა ჯებირები, მოხდეს ამ ჯებირების გაკეთება, რათა დავიცვათ ქალაქი ლაგოდეხი უკვე მომავალში, უკვე წყალუხობის პერიოდში წყლის გადმოვარდნისგან. აი, ძირითადი პრევენციული სამუშაოები ამ მიმართულებით აქვს განხორციელებული და ავიცი, ყოველდღიურად ვმუშაობთ ამაზე, რომ დავიცვათ მოქალაქეები. 5 წუთი გრჩება და მინდა კითხოთ მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტზე, ალბათ უკვე დაწყებულია მუშაობა და თუ არის უკვე ცნობილი, რა განსხვავებები იქნება წლევანდელ და მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტს შორის? დიდი სხვაობა, ასე ვთქვათ, ბიუჯეტებს შორის არ იქნება. ჩვენ უკვე წარვადგინეთ ბიუჯეტის პროექტი საკრებულოზე. საკრებულო განიხილავს ამ პროექტს და თუ რაიმე სახის შენიშვნები ექნება დაგვიბრუნებს. ჩვენ, რა თქმა უნდა, თუ რამე შენიშვნა ექნება საკრებულოს, ვეცდებით, რომ ეს შენიშვნები გავითვალისწინოთ და შემდგომ ისე უნდა საკრებულოზე შევიტანოთ, რათა საკრებულომ შემდგომ დაამტკიცოს მომავალი წლის ბიუჯეტი. ჩვენ გარდა ბიუჯეტისა უკვე წარდგენილი გვაქვს რეგიონალური განვითარების სამინისტროში მომავალი წლის ხედვა ჩვენი, ანუ ის პროექტები მსხვილი, რომლის დაფინანსებაც გვინდა, დაახლოებით 14 პროექტის ჩამონათვალი გვაქვს გაკეთებული. რა სახის არის? ესენი არის გზები, დაახლოებით 5 გზა გვაქვს სანიაური არხების მოწყობა, გვაქვს ასევე სასმელი წყლის მაგისტრალების და ჭაბურღილების გაკეთება, მაგალითად ბაღდადში ესეთი ჭაბურღილის გაკეთება თავის მაგისტრალთან ერთად,
არის საბავშვო ბაღების რეაბილიტაციაზე საუბარი. ეს ბაღები რო დავასახელოთ რომელი სოფლები? კი ბატონო, გეტყვით მაშინ ამ პროექტებს. ესაა ქალაქ ლაგოდეხში თავისუფლების ქუჩის მოასფალტება, საკმაოდ მნიშვნელოვანი ქუჩაა და დიდი ქუჩაა. სოფელ ბებურიანში გვაქვს ასე ვთქვათ გზის გაკეთება, წელს ჩვენ სოფელ ელიანში გავაკეთეთ ცენტრალური გზა, მაგრამ გვინდა გავაგრძელოთ, რათა ყვალის მუნიციპალიტეტის საზღვრამდე მივიდეს ეს გზა, რათა მოქალაქეებს გაუადვილდნენ ერთმანეთთან მისვლა. ასევე არის სოფელ აფენში მეორე ცხაკაიას შიდა გზის მოასფალტება, სოფელ ყარაჯალაში ცენტრალური გზა, რაც ყარაჯალაში მისი მოასფალტება, სოფელ ჭიაურში სანიაური არხის მოწყობა, სოფელ ბაღდადში ჭაბურღილის დარტყმა და რეზერვუარის მოწყობა, თამარიანში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, ხიზაბაურავში სასმელი წყლის მაგისტრალის რეაბილიტაცია და გიორგი მაღნიშნა წელს მწვანეებთან ერთად განახორციელეთ სასმელი წყლის სათავის კეთილმოწყობა, ხოლო მომავალ წელს გეგმავთ უკვე მაგისტრალის რეაბილიტაცია, სადაც სუფთა წყალი მიიღოს მოსახლეობამ. შრომაში ღვარცოფის შესარჩერებლად გაბიონის მოწყობა, წელს ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ამ შრომაში, ეს კავკასიონის ქუჩა სანიაღური არხების მოწყობა და მომავალ წელს გვინდა უკვე ეს ჯებირი გავაკეთოთ, სადაც ასევე წითელი ჯვარი დაგვეხმარა წელს ამ საწრეტი არხების მოწყობაში. სოფელ მშვიდობიანში გეგმავთ საბავშვო ბაღის რეაბილიტაციას და ეს იგივე მაგალითია, რომ მშვიდობიანის მოსახლეობას თავისი ბავშვები დაყავს ვარდის უბანში და რომ არ ატაროს შორმანძილზე, გვინდა ასევე საბავშვო ბაღი გავაკეთოთ ამ სოფელში. სოფელ კართუბანში საბავშვო ბაღის რეაბილიტაციას გეგმავთ, ქალაქ ლაგოდეხში სკვერის ცენტრალურის მოწყობას და ასევე მეორე საბავშვო ბაღის რეაბილიტაციას. ბოლოს მინდა კითხოთ პრემიერის ჯამური ღირებულება, ბოდიში ილია ეხავე, აღარ გვაქვს დრო უკვე ბატონო კახა, ბოლოს მინდა პრემიერების შეკითხვა, ცოტა აქტუალურია, თქვენთან წელს რამდენჯერ არის გათვალისწინებული პრემია და რამდენი უკვე აიღეთ? პრემია წელს ჩვენ დაგეგმილი ქონა წლის დასაწყისში ერთხელ უნდა აგვეღო, ეს პრემია ჩვენ გამოვიყენეთ ასე ვთქვათ უკვე გაზაფხულზე და წლის ბოლომდე პრემიების გაცემა ჩვენ მუნიციპალიტეტში აღარ იქნება. და სხვა დანამატებიც მოქმედებს თქვენთან? არავითარი დანამატები არ აგვიღია, ერთადერთ ხლავით პრემია, რომელიც იყო გაზაფხულზე და მეტის აღება აღარ აგვაქვს დაგეგმილი. მაგალითად წინა წლებში რა პრაქტიკა იყო? წინა წლებში ხდებოდა ორჯერ სამჯერ აღება პრემიების. ნაციონალების დროს? ზუსტად მაგ პერიოდში და იყო დანამატებიც, მაგრამ ჩვენ პერიოდში მხოლოდ ერთი პრემია გვაქვს დაგეგმილი. ჩვენი დრო ამოიწურა, დიდი მადლობა. ეს იყო ლაგოდეხის გამგებელი კახა ჯამბურია და გამგებლის მოადგილე გიორგი ბოკერია. თქვენ კი ტოკ-შოუ კახეთის საათს უყურებდით. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. შეგახსენებთ ყოველ სამშაბათს 13:30-ზე კახეთის საათია ეთერში, სადაც კახეთის სხვადასხვა რაიონის ხელმძღვანელი პირები გვსტუმრობენ. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით კვირას 17:30-ზე. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს.